ზელანდიაში ვიყავით 2011-ში და ისეთ აი რო არის ცოდრე მისალმება გეგონება კლაუს რა ტიპი გამორბის თავის ტრადიციულ ფორმაში რახელა ჩიშველი და გონია რომ რაღაცა გესურის რაღაცა თურმე მისალმება და სანამ ინგლისელებს გააგებინეს კი ამოხოცის ნახევარზე რა ვა ბიჭებო ყველი მოვი ვერცართ მე ვერცართ ვერცართ ხუთმეტი თამაში რომ უგო კიდე ხო 15 წელი აუგებ რაღაცა წელიწადში ერთ თამაშია კაცური კაცი კაცების შოუ ჩვენ რომელიმე გამოდგება მორაგბეთ ალბათ სამივე მე მომწეს და რომელიმე გამოდგება